მეგობრებო, მოგესალმებით, მე ვიღებ დღეს ესკაპა დე ლას ოლას por ბლოკი ბოქს. ამიტომაც შევიდეთ. ანუ ესპანურად არის ყველაფერი. აუ, ღამე რა გავს ეხლა? არაფერი. ხო, ნუ ეხლა ნუბი ვარ თუ ამჩნევთ, რეიბი მყავს, ნუბები ვარ. ნუბი ვარ თუ ამჩნევთ. მილიონი ქული კი მაქვს, მაგრამ ნუბი კი ვარ. ჭირდება რომ ვიშივო ამდენი სისწრაფე. ჭირდება დავიდე წინ, მაგრამ არ მართლა მე არ მოდიოდა. დავე ვინ მომასწრებს? დაე ნახო ნუ ვინ მომას. არა. მე თორე მე არა. აი იმენა ბიჭას ჩავტანდი იმას. მართლა არა. ის მართლა აა ერვები მეშინა, როცა ეგრე ვივიწყებ გმირს და მერე ეგრე როცა მეკუდები, ანუ ძალიან მაგარი არ არის. თუ ხვდებით. ეხა რა მოხდება? რა თქმა უნდა. სიხარულით განმაუღებელით. სიხარული არამედ სიკვდილი მოხდება და იქ აქ თავი იტანჯო. მე სიხარულით მაღვდის, ამიტომ ანუ წითელი და ნისფერი. ანუ იქამდე ვერ მოსწრებთ. კიდე აქ დავრჩეთ. ნუ რაღაცა ეხლა ვარ კარგად, ამიტომაც, იმიტომ რომ რაღაც მოხდა. არ ვიცი რა. ღმერთო, კარგით რა, ახლა რო ის გაჩერდება, მიდი ანუ და ის და პაპიდო. არ მინდა ეს, მე მედის ახლა როცა სამია და პატარა. და დიდი პატარა პატარა. ეს ეგეთი რაღაცები. პატარა მინდა და მე ანუ წამოიდგენათ. ანუ არ ვიცი რა ქვია ამებს. ამიტომაც მე ვეძახი მედიანოს. უნდა ვიყო ეს. არა, უნდა ვცხოვრებ. არ მჯერა, მოვასწარი. ღმერთო, მოვასწარი, არ მჯერა. უნდა გავასწროთ ამ რა. ამ წითელის. წითელი ახლოს არის. მე მგონი ვერ გავასწრებთ. ანუ ჯერჯობია რომ დავდგათ რა. სიკრეტები ავიღოთ, მერე როცა მთლიან იმას შევავსებ სიკრეტებით, მერე ეგ გავხსნი. როგორი მიყვარს დოგინგი დანიდო. მინდა სხვათა შორის ისე წარდგენა, აი ნახეთ. ძალიან მაგარი იქნება. ჩვენ ახლა ჩვენმა მამიდაშვილმა გამოგვიწერა ნიდო. ანუ მამიდაშვილმა მითხრა შენ მიყვარს ვარდისფერი და მე მიყვარს ლურჯია. მაგრამ მე მინდოდა ლურჯი, ამიტომაც კარგი იქნება ჩემი ვარდისფერი. და ჩემმა ძმას კიდე ყვითელი მისცა. ნუ არ ვიცი, ნიდო ძალიან კარგია, ოღონდ თუ გაახევ, გაგიწებება სულ. ამიტომაც ჯობია ფრთხილების გარეშე ნიდო იყიდოთ. იმენა რა. ვერ მივასწრებ ხო? ხო ვერა. არ შეიძლება ოდის მერე ხო აქ მაინც ჩამოვიდეს რომ მოკვდე. სუპერლენდო თუ ქვია მაშინ რატომ არ არის ეგეთი ისეთი? არა, მაგრამ მე ხო არ მაინტერესებს. მოვკვდები და სიკვდილი უფრო მაგარი იქნება. ვიდრე თავის წამწვა, ჰიჰი. უძებ მიდი, მე რამდენი დრო მაქვს? პიტა. ნახეთ რა მაგარა ჩავარტყი, ნახეთ. მიყვა. ღმერთო, რა პატარა მოდის. ღმერთო, რა პატარა მოდის, რა პატარა ღმერთო. ნახეთ, უბრალოდ რა პატარები არიან. ხო, ეხლა პატარები იყვნენ, ხო? ნახეთ ხო თქვენც.. და ძალიან ვწყვილ რომ ეს გადავინახეთ, რადგან ანუ ეგ ნიშნავს, რომ ცუდი რაღაც გველოდება წინ. უბრალოდ არა გინდათ. არა. ანუ ნახეთ უკვე რა სურს ვარ. სრულია ჯობია მალე ავიღო სიკრეტ რაღაცები ვიდრე აქ თავი დანჯო. ეს ავიღოთ, ან რა იყოს, არა, იქ ვარდისფერს ვხედავ. ვარდისფერია? იმედი კი ვარდისფერი იქნება, იმედია. ვარდისფერია. როგორ მიხარია ვარდისფერი სიკრეტ ბლაკი ბოქს ავიღებ. ვარდისფერ ბლაკი ბოქსი არა. ვარდისფერი ბლაკი ბოქსი არ მოკვდე ახლა. ანუ არ მაქვს ნომერი, ამიტომაც ვიღებ ცოტა ხნიანებ, რომ დაიგოს. აუ, კარგი რა, მე მინდა სიკრეტი ავიღო. ვარდისფერი მინდა ავიღო. Don't do this. ეხლა ოდის მეგაჩერდება ეხლა. რაიმე მე მგონი აქ 27-ზე ვიქნები აი ამ თამაშში. აუ, კარგი. დაგიბრუნდებით როცა მაგ ბლაკი ბლოკს ავიღებ. როგორც დავინახეთ, ეგ არ იყო ვარდისფერი, უბრალოდ ანუ ის იყო ფერადი, ამიტომაც ავიღებთ ფერადს. ნუ რა მოხდა ეხლა? ფერი შეიძლება შეგვეშალოს და კიდე რაღაცა ეგეთი ვქნათ. ნუ ხო, ვიცით უკვე ხდება. ეგეთი რაღაცა ანუ რაღაცებითი. ანუ ეხლა უცებ უნდა გავიქცე. სიკრეტი ბლოკი. აუ, ფერად ბლაკი ბლოკში რა უნდა ამომივიდეს. ეტაო, ეს მაინტერესებს სუპერ ბლაკი ბლოკში რა ამომივა. ამიტომაც არ ვიცი ჯერ ამ ყველაფერს. ანუ მიყვარს სიკრეტ რაღაცეები და მაგიტო მით უმეტეს ვარდისფერი შეფუთვები და ისეთი რაღაცა ჯინჯულები რო აყვარია და ანუ ბარტყეების რაღაცეები. აა, ღმერთო, yes! Yes! Oh, we get lucky blocky. ანუ ეს ეხლა ანუ მე მინდა გავხნავ, ვეღარ ვითმენ. მოდი ჯერ იასამნისფერი, ან და იყოს ჯერ შავი. შევბრუნდეთ, ანუ დაყურები დავხუჭოთ. რა გინდა? მადლობა ძალიან დიდი, მადლობა. ძალიან კარგი. Legendary lucky block. ეხა ეს ჩემი მეგობარია. მოდი მაგასაც მივცემ რამეს. მიაუს მივცემ, ძალიან მოეწონება. მოდი რა ეს არის? Know my hotspot. ამას არ გავხსნი. ამას მივცემ. რეგალო, ორი წამი ახლა მოგვცე. მადლობა ძალიან დიდესა. დიდი მადლობა. ამ საჩუქრებს რომ ჩუქნი. არ მოვიდა არა. არ მოვიდა. მადლობა ძალიან დიდი. არა, ამას აქ დავდებ. ამას გავხსნი. უნდა დავიხუჭო ესენი და თვალები დავხუჭო. რა მომივიდა ბავშვებო? რა მომივიდა? არ ვიცი რა მომივიდა. ჯობ, ჯობ, ჯობ სահურ, მაგრამ მდებლობა. უნდა ვიშოვო ეხლა მაგისთვის. აი, მაშინ მარტივად სკრინი და მეც მივცემ რამდენიმე საჩუქარი, ოღონდ ძალიან სწრაფი ფეხი მჭირდება, რომ მაგრა ვიჭრინო. რამდენი ფული მაქვს ახლა? არა მგონი არ დამეხარჯოს იმდენი მაქვს. ერთო იმდენი ვიწვალე ამაში, რომ ანუ აღარც კი ვიცი უკვე რა. აი ანუ ცოტა ფული დამჭირდა ამას შეღებ. აი ეს სირბის ნაღდად არ ველოდი. ამას ნაღდად. ოუმა ტროლი. ეს პირველად შევხვდა. ღმერთო, როგორ მამაცადა? ანუ შუაში არაფერი არ უნდა იყოს. რა, როგორც ხავალ თუ ეს. რას მაძლევ? ეს ვინ არის? მატ ვინაა? მატ რაღაცა ვინაა? ღმერთო, ვინ არის მატ რაღაცა იქეთი? მე გავირბინო. არაფერი არ მოდის. ანუ კარგი. ჯერ და მივიდო, არაფერი არ მოდის. უნდა მეცვა ახლა ყველაზე მაგარი ლაკი ბლოკი მთელ მსოფლიოში. ყველაზე მაგარი არაა, ცოტა ნუბობაა. მე მინდა ეხლა ჩემს მეგობარს რამე ვაჩუქო. დავტოვე გარე საწყლად. ფერად რაღაცას ვაჩუქებ, ხო, მაგარი იქნება. იმ ფერად ლაკი ბლოკს ვაჩუქებ, იმედია მალე გაჩერდება, თორემ ეგ უნდა ავიღო მე ჩემი მეგობრისთვის, არ მეგობრისთვის. კარგი რა, მეგობარო, ვერ მოვასწარი. შენ ვინღა ხარ, ჰა? ვინ დამამატე ერთი? რა მადლობა. შენ მოგცემ, როცა რაღაცას ვიპოვე. შენი ბაზა ისეთი ლამაზია. მოდი ყველაფერი არ მომცე რა. ყველაფერი არ მომცე, რასაც აიღებ. მეც მეცოდები რა ვქნა, აბა. ყველაზე მაგარი რაღაცები მინდა გავყიდო. მიმჭირდება ფული ამ ისთვის. ბილიონი მაქვს. ო, ბილიონი მაქვს. ბილიონი ფული მაქვს, აბა რა ვქნა, ღმერთო, ისეთი მაგარი ვარ. ჩემი და ქალიც არის ყველაზე მაგარი, აბა ვინა ვარ მე? ეხლა ცოტა ნელა ვივლი, რადგან ეგრე სწრაფადაც არ მინდა ვიარო. ნუ მორჩა. არ მინდა გაგსწორო ჩემი სწრაფობა. დავლაიქოთ. მე ეს მაქვს უკვე, აღარ მჭირდება. ტენგო. ოკეი. არა მაქვს. აქ, აგე, მაქვს. კარგი ხო მომცი. ყველაზე მაგარი მეგობარი ვიშევე. Thank you. ახლა მე შენთვის ეს ფერმაკი. ეს ეს ფერმაკი. სად არის? სადღაც წავიდა? ეს ფერმაკი, ეს ფერმაკი. მე შენთვის ვარსკვლავს ჩამოვწყვეტ. პიტრილიონი ფული მაქვს. ძალიან გამიმართლა. და გავიდა თამაშიდან გამოცალი ახლა. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო დალაიქეთ და გამოიწერეთ კავშირებით..